პირველ იანვრიდან ელექტროენერგიის საფასური მნიშვნელოვნად იზრდება. Რამდენიმე საათიანი განხილვის შემდეგ მარეგულირებელმა კომისიამ გადაწყვეტილება მიიღო. Სამეკმა სამომხმარებლო ტარიფი 3/4 თეთრით, ხოლო არასაყოფაცხოვრებო გადასახადი 11-დან 14 თეთრამდე გაზარდა. Თავმჯდომარე დავით ნარმანი ამტკიცებს, რომ კომისიამ მსჯელობის პროცესში ყველაზე ოპტიმალური გადაწყვეტილება მიიღო, ამიტომ თელასისა და ენერგო პრო ჯორჯიას მოთხოვნილი ყველა ხარჯის გათვალისწინება ვერ მოხერხდა. Ფასები 1 ივლისამდე დადგინდა, შემდეგ კი ისევ გადაიხედება. Tarifebi zrda rogorc dedakhalakshi aseve regionebshi sheadgens 3/4 tetrs, kholo rats sheekheba komertsiul momkhvarebleps ak 3 tipis dzabis saphekhuri gamoiqopa, titeuli dzabis saphekhurze dadgenili ikna tsaltsalke tarifebi 11, 12, 13 tetria, ასე ვთქვათ, მიახლოებით. Დაწურილებით, რასახის დანახარჯები გაითვალისწინა მარეგულირებელმა კომისიამ და რასახის დანახარჯები ამორიცხა. Ჯამში თელასისთვის 16 მილიონი ხარჯი გამოირიცხა, ხოლო ენერგოპროჯორჯიასთვის 12 მილიონი ხარჯი. Მიუხედავად ამისა, ნახეთ თქვენ ზრდის ტენდენცია სამწუხაროდ. Გარდაუვალი გახლდათ, ვინაიდან ეგ ტარიფში გათვალისწინებული დარჩა მხოლოდ ის ხარჯი და ის საკითხები, რომელიც აუცილებელი არის კომპანიების ნორმალური ფუნქციონირებისთვის და სათანადო მომსახურების მისაწოდებლად.